Canada. Alex de Coast. საბჭოს თავმჯდომარებმა შემოიტანა განცხადება და გადადგომასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მას თავის ოჯახურ პირობის გამო და ჩვენ დღეს უკვე განვიხილეთ საკითხი ახალი საბჭოს თავმჯდომარის არჩევაზე და შევთანხმდით, რომ მომდევნო შემდომაზე მოხდეს ახალი საბჭოს თავმჯდომარის არჩევა. ამოვიდა ინიციატივა ბევრი წევრისგან, რომ მოდი გადავდოთ ეს საკითხი შემდეგ შეხვედრაზე, წევრებიც უფრო ჩამოყალიბდებით, იმიტომ რომ უმრავლესობამ არ ვიცოდით დღეს, ნუ დღეს დააყენა ნინომ ყოფილმა ჩელთა საბჭოს თავმჯდომარემ ფაქტიურად საკითხი, რომ მე უნდა გადავდგე და გაჩნდა დღეს წესრიგში ახალი საკითხი ახალი ჩელთა საბჭოს თავმჯდომარის არჩევის შესახებ, თუმცა დღეს წევრები ვერ შევთანხმდით კანდიდატურაზე, იმიტომ რომ რამდენიმე ადამიანი, ვინც წამოყენებული იყო, რა ეს კარგი იქნებოდა, რომ დაგვეყენებინათ ჩელთა საბჭოს თავმჯდომარეთ, ყველამ უარი განაცხადა. დღეს ინფრასტრუქტურულ გასახორციელებელ პროექტებზე ისაუბრა ზაზამელიკიძემ. ძალიან ბევრი საკითხიც იქნა დაყენებული, აქვე გაჟღერდა კიდევ ერთხელ ხაზგაუსონ ახალგაზრდების ინიციატივა, რომ სკოლებში იარონ ველოსიპედით, რაც მისასალმებელია. და კიდევ ერთი საკითხი ის, რომ მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარემ განცხადება დაწერა თავისი უდროობის თუ მოუწლელობის გამო. ეს ასე ვთქვათ ერთგვარი ის არის, იმიტომ რომ ჩვენ მოგვიწევს ახალი თავმჯდომარის არჩევა.